გაგეცნობთ გორელ ქალს, რომელიც თქვენი საახალწლო განწყობის შექმნაზე ზრუნავდა. ეთო ჯავახიშვილმა წლის მთავარი სადღესასწაულო მორთულობა ქალაქში სხვადასხვა ობიექტების ფასადებზე გადაიტანა და გორელებს ამით კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ სადღესასწაულო განწყობის შესაქმნელად საახალწლო დეკორაციებს განსაკუთრებული ადგილი უკავია. Ვინ არის პოზიტივით სავსე გოგო, ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ. Minda re chemi khalaki zalyan gavdes Evropis kveqnebs ik ubralet kuchashe sheiznobats ro ragad muzeumis opeks kveqnis minda re eseti lamazi iqos chemi patara khalaki da me qolapirs gavaketeb ახალი წელი არის მთავარი დღესასწაული ქვეყნისთვის, თითოეული ქალაქისთვის და მინდა რომ რაც შეიძლება მეტი საახალწლო განწყობა ქონდეს ქალაქს, თითოეულ ადამიანში გადავიდეს ეს განწყობა და თითოეულ ადამიანებამდე, ოჯახებამდე მივიტანეს და თვითონაც გაუჩნდეს ესეთი განწყობა, რომ უფრო მეტად გაალამაზონ საახალწლო სახლი იქნება თუ სხვადასხვა ობიექტები თუ ასე შემდეგ და მე ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, რომ ჩემი ქალაქი იყოს ყველაზე ლამაზი. განწყობა საკმაოდ იგრძნობა, ძალიან ბევრი ადამიანი წერს, ძალიან ბევრს უნდა, ძალიან ბევრი სტორი უდევს ჩვენს გარშემო ადამიანებს, ფაქტურად მთელ ქალაქს ჩვენი სტორები უდევს და ზოგადად ძალიან გადავეცით ეს განწყობა და გადამდები გავხადეთ მთელი ქალაქისთვის. იმდენად პატარა ქალაქი არის, რომ გონი ფაქტურად მოვიცავით მთელი ქალაქი. რაც არ უნდა გაგვიწევდეს ქართულ ხალხს, არავინ არ იპარავს, ყველა უფრთხილდება, ყველაზე მთავარი რაც არის, ანუ ხალხში შევცვალეთ ცნობიერების მხარეც ამ კუთხით. როცა ვალამაზებ, ესე იგი ჩვენს გარშემო ხდება, ვერ გაკაფავ ზას, რომ ჩვენამდე მოხვიდეთ. ამიტომ ძირითადად გამემუშავებთ, რომ ესეთი აჟიოტაჟი არ შევქმნათ და თუ რამდენჯერმე დღე მოგვიწია გამოსვლა, მართლა არ ვიცი, კიბეზე ვიდექი და ვერ ვიგებდი, როგორ ჩამოსულიყავ იმდენი ხალხი იყო ჩვენს გარშემო, ზოგი შეკვეთას იქვე გვაძლევდა, ზოგი მისამართი წერდა და ნუ არ ვიცი. არ ვიცი კიდე რა სიყვარული ზუსტად არ ვიცი, რაღაცას კიდევ დავამატებ, თქვა ბევრი იდეები, ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვარ, მინდა რომ ჩემი ქალაქი იყოს ძალიან ზღაპრული, ძალიან პატარა ქალაქია და მინდა რომ ყველაზე ლამაზი იყოს საქართველოში.